შაბათი 18 საათი და 30 წუთი. ტელევიზია ინკოგნიტო და გადაცემა ოტინგოკნი წარმოგიდგენს სტუდია ინკოგნიტოს რუსთავის ფილიალს. ქალაქ რუსთავში, რუსთაველის ქუჩა ნომერ 23-ში, მამა სერგის მიერ დაარსებული სკოლა რუსთველი. ახლადგახსნილი ტელევიზია ინკოგნიტოს ფილიალი, სტუდია ინკოგნიტო. პირველი გადაცემა, პირველი ნაბიჯები, პირველი წარმატება პირველი საეთერო დრო. და ჩვენ პირველები მარი და თაკო შევეცდებით ამომწურავი ინფორმაცია მოგაწოდოთ ჩვენი სკოლის რუსთველის შესახებ. გაგაცნობთ ჩვენი სკოლის ყველა იმ პედაგოგებს, სადაც ინკოგნიტოს ახსასდელები სწავლობენ. ჩვენი სიმღერა ცაც მისწრება ოცნებებისკენ ცაც გავიყვანთ ჩვენს ვაშლობითას მოსწრება და ეკრანებზე გაშვება ინკოგნიტო ცხოვრება დილით ადრე იწყება ხიარული წუთები ძამძამ ზემოშილება საოცრებო ფერია ჩვენ გულს ხაბარს ვიყვება და მე მგონი მარის სრული ინფორმაციის მიწოდებას მაყურებისთვის ვერ შევძენს, რამდენიც არ უნდა ვეცადოთ. ხო და თაკო ჩვენ რაღა დაგვრჩენია. ეთერს ჩვენს პატარა მეგობრებს დავუთმობ და მალე დაგიბრუნდებით. მოგესალმებით. მე ვარ მაია კვარაცხელია, რუსთავიდან. ჩემთვის დიდი სიხარულია, რომ აქ მოვედი. მე ვსწავლობ მამა სერგის სკოლაში. მინდა ჩემი მასწავლებელი ნინო ხარაიშვილი გაგაცნოთ. მოგესალმებით, ნინო მასწავლებელო. მოგესალმებით, ჩემო პატარა. გიხარია თუ არა, რომ ჩვენ თქვენთან მოვედით? ანუ მე წარმატებას მივაღწიე და დღეს ჟურნალისტი ვარ. მაიკო, ძალიან მიხარია შენი სტუმრობა, ჩემო კარგო. მომწონხარ როგორც პატარა ჟურნალისტი. ძალიან გიხდება. რას გვეტყვით მამა სერგის სკოლაზე? მამა სერგის სკოლა დაფუძნებულია მამა სერგის მიერ. ასევე სკოლაში ფუნქციონირებს სხვადასხვა სტუდიები, სხვადასხვა წრეები, ცეკვის, მუსიკის. აღსანიშნავია დაწყებითი კლასიდანვე ინგლისურის გარდა ისწავლება რუსული და გერმანული ენა. ჩვენ მამა სერგის სკოლის პედაგოგები ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ბავშვი ყოველმხრივ განვითარებული იყოს და ამ სკოლის დამთავრების შემდეგ მიაღწიოს ცხოვრების გზაზე დიდ წარმატებებს. სკოლა რუსთველში ძალიან დიდი ყურადღება ექცევა საღვთო ჯულის სწავლებას. ბავშვები ძალიან რელიგიურები არიან. როგორ ფიქრობთ, რომელი პროფესია მომიხდება? თავარია გიყვარდეს შენი პროფესია და ყველაფერი გამოგივა. მე დარწმუნებული ვარ, მაიკო, შენ ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწევ და აუცილებლად კიდევ გელოდებით და ხშირად გაგვახარებთ თქვენი სტუმრობით. მიხარია, რომ ჩემი მასწავლებელი ჩავწერე, თუმცა შენ ისევ მოგზაურობ კამერა. მოგესალმებით. მე ვარ ლევან გაჩეჩილაძე. უკვე 3 წელია რაც სკოლა დავიწყე და უკვე სტუდია ინკოგნიტოს პირველი კურსის ახსაზრდელი ვარ. ჩემი მასწავლებელი ელისო მამუკელაშვილია. მან შემასწავლა ყველაფერი, წერა, კითხვა, ანბანი და ბევრი სხვა რამ. მე ის ძალიან მიყვარს. ის ზოგჯერ ცოტა მკაცრია, მაგრამ მე მაინც ძალიან მომწონს. ახლა კი კითხვები. მოგწონს თქვენი სამუშაო? რა თქმა უნდა მომწონს, იმიტომ რომ ჩვენი სკოლა რუსთველი მრავალთაობას ზრდის, ახსაზრდეს უკვე 6 წელია. ჩვენ სკოლაში გვაქვს უფასო წრეები ცეკვის, ჭადრაკის, მუსიკის და მე იმედი მაქვს, რომ კიდე მრავალთაობას გავსდით. კმაყოფილი ხართ ჩვენი ჯგუფით? ძალიან კმაყოფილი ვარ ჩემი ჯგუფით. მომიცით ლევან, დილით ლოცვებით ვიწყებთ და განათლებას იღებთ სულიერებისას, რელიგიას სწავლობთ და ეს თქვენ სიმშვიდეს დიდ მნიშვნელობას ანიჭებს. როგორ ფიქრობთ, რამდენი ცნობილი ადამიანი აღიზრდება ჩვენ ჯგუფში? მაგალითად უკვე ლევანი ცნობილი სახეა და იმედი მაქვს, რომ უფრო ცნობილი გახდებით. ანანო ცნობილი სახეა, რადგან მათემატიკურ ტურზე წარმატებით გაართვა თავი და იმედი მაქვს, რომ უმეტესი ნაწილი ჩემი კლასიდან წარმატებული და ცნობილი სახე გამოვა. მოგილოცავთ დღევანდელ დღეს ყველა ნინოს ამ წმინდა დღესასწაულს. მე მინდა აღვნიშნო სკოლიდან გამომდინარე ჩვენ ვერ მოვახერხეთ წასვლა აქვე მდებარე წმინდა ნინოს ეკლესიის გახსნაზე. დღეს ტარდებოდა ლოცვები და ყველა შეგეწიოთ წმინდა ნინოს მადლი. ძალიან დიდი მადლობა ელისო მასწავლებელო. შენ იმოგზაურე კამერაო. მე გახლავართ ალექსანდრა ბაღაშვილი. ახლა გაგაცნობ ჩემს მასწავლებელს. კითხვა უნდა დაგისვათ ამ მასწავლებელო. როგორია სკოლა რუსთველი? სკოლა რუსთველი მრავალი წელია, რაც არსებობს. იგი დაარსა დეკანოზმა სერგი კასრაძემ, რომელმაც დიდი წვლილი შეიტანა ბავშვების განათლებაში. სკოლას ხელმძღვანელობს
ენერგიული, საათნო, უმშვენიერესი ქალბატონი ზაირა კიკნაველიძე. სკოლაში მუშაობენ ასევე მაღალ კვალიფიციური პედაგოგები. ქალბატონი ზაირა ზრუნავს ჩვენი სკოლის აღსაზრდელებისათვის. მან დააარსა უამრავი ბავშვებისთვის გასართობი სტუდია, თუნდაც არსებობს სპორტის სხვადასხვა სახეობები, ტანვარჯიში, ჭადრაკი და ასევე თქვენი სტუდიაც ალექსანდრა, რომელიც ახლა დაარსდა საბავშვო გადაცემა ინკოგნიტო. სკოლა რუსთველი გამოირჩევა ასევე იმ კუთხით, რომ ჩვენ სკოლაში არსებობს წმინდა ნინოს სამლოცველო, სადაც ბავშვები ყოველ დილით ესწრებიან ლოცვებს და ძალიან დიდი სითბოთი სიყვარულით ეკიდებიან ეკლესიურ ცხოვრებას. მინდა ვისარგებლო შემთხვევით მოგილოცო წმინდა ნინოს დღეს შენს და ჩვენს პატარა აღსაზრდელებსაც და სრულიად საქართველოს. დღეს კიდევ იმით არის მნიშვნელოვანი დღე, რომ გაიხსნა წმინდა ნინოს ტაძარი. ჩვენ ვამაყობთ, რომ ვართ სკოლა რუსთველის პედაგოგები. სკოლა რუსთველი არის ქალაქის ერთ-ერთი სიამაყე. როგორ ფიქრობთ ამ მასწავლებელო გამოვა ჩემგან ჟურნალისტი? გამომდინარე იქიდან, რომ შენ ხარ ძალიან ჭკვიანი, წესრიგიანი და ინტერესიანი გოგონა, თუ ასე გავაგზელებთ და მიზანს დავისახავთ, აუცილებლად მიაღწევ მიზანს და ნამდვილად გამოვა შენგან კარგი ჟურნალისტი. მე მინდა წარმატებები გისურვო შენს კარიერაში. მადლობთ ამ მასწავლებელო. მე ისევ დაგიბრუნდები. მე ისევ დაგიბრუნდებით. იმითი არ მიწყე, რომ კარგად რომ ვესაუბრო ქართულად.